84 მოხრეის წინამდგომი კანონი პირვანდელი რედაქციით მიეკუთვნება. ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონი მორიგი საკანონმდებლო პაკეტია, რომელთან მიმართებაშიც პარლამენტმა პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები არ გაიზიარა და ვეტო დაძლია. იქამდე კი პლენარულ სხდომაზე პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა კიდევ ერთხელ ისაუბრა იმ რისკებზე, რაც ოფშორული ზონებიდან საქართველოში აქტივების გადმოტანისას საგადასახადო შეღავათების დაწესებას უკავშირდება, მათ შორისაა ეგრეთ წოდებული შავი ფულის გათეთრების რისკები და დისკრიმინაციული მიდგომა ინვესტორების მიმართ. ოდესაც ჩვენ ვითხოვთ არასამთავრობო ორგანიზაციებიდან უცხოდან შემოსული თანხების გამჭვირვალობაზეა საუბარი. ამ შემთხვევაში სად არის ოფშორიდან გადმოტანილ კომპანიებზე გამჭვირვალობა? ეს ერთი. მეორე, დისკრიმინაციულად რატომ არის ეს თუნდაც ერთჯერადი შემთხვევა იყოს ოფშორებიდან კომპანიების გადმოტანის, ხომ? ამ შემთხვევაში თქვენ ისეთ რომ თავისუფლება გადასახადიდან ოფშორული ქვეყნებიდან შემოსული კომპანიების თავისუფლება გადასახადიდან, მაშინ როდესაც ევროპული კომპანიები, ამერიკული კომპანიები უბრალოდ ისინი არ თავისუფლებიან აღნიშნული გადასახადისაგან. საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები კი კვლავ აცხადებენ, რომ ოფშორებთან დაკავშირებული საგადასახადო ცვლილებების მთავარი ადრესატი ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილია, რომელიც პარლამენტის მიერ მიღებული კანონის საფუძველზე ქვეყანაში სხვადასხვა აქტივის გადმოტანას შეღავათიანი რეჟიმით შეძლებს. დეპუტატები ასევე ამბობენ, რომ მსგავსი შეღავათები ისეთ რისკებს აჩენს, როგორიც სანქცირებული პირების მიერ საქართველოს ეგრეთ წოდებული შავი ფულის გათეთრების მიზნით გამოყენება. დეპუტატები ამბობენ, რომ მსგავსი ცვლილებები საქართველოს საინვესტიციო იმიჯს მნიშვნელოვნად დააზარალებს. ეს მექანიზმი შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც შავი ფულის გათეთრების მექანიზმი. თუ კომპანია აქ მოდის და აქ 100%-ით წილი საქართველოსში გადმოაქვს, ბუნებრივია, რომ ის ოპერირებას საქართველოს გავლით დაიწყებს და მთელი თავისი შავი ფული აქედან გარეცხილი გავა მერე სოფლიო ბაზრებზე. ასე რომ ეს არის სარისკო, რეპუტაციას ულახავს, მაგრამ სქემა პირდაპირ ივანიშვილზე არის მორგებული. იმ ფონზე, როდესაც ივანიშვილმა საქართველოს აიყვანა რუსეთისკენ და დასავლეთის იზოლაციის გზას დაადგა, ბუნებრივია, ოფშორების კანონით მას შესაძლებლობა ექნება ისე, რომ ლარს არ გადაიხდის ბიუჯეტში, შემოიტანოს ოფშორებიდან ფული, ისევე როგორც მათ შორის სანქცირებული პირების ფული მოხდეს საქართველოს. თავად საპარლამენტო უმრავლესობის წევრები, ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონის ავტორები კი აცხადებენ, რომ პრეზიდენტის და ოპოზიციის არგუმენტები კანონთან მიმართებით უსაფუძლოა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირწმუნება, რომ კანონი მსგავს რისკებს არ ქმნის და მისი მთავარი მიზანი საქართველოში ახალი ინვესტიციების მოზიდვაა. თუმცა პოტენციურად რა ეკონომიკური სარგებელი შეიძლება მიიღოს აღნიშნული საგადასახადო შეღავათებით ქვეყანამ, ან რამდენი კომპანიაა საქართველოში აქტივების გადმოტანით დაინტერესებული, ამაზე პაატა კუჟინაძეს კონკრეტული პასუხი არ აქვს. ოფშორებს ან იურისდიქციაშია დასავლეთის, ან აკონტროლებენ მთლიანად. იქ ვერ მოხდება ვერანაირი შავი ფული, რუსული ფული, სანქცირებული და ასე შემდეგ. მაშინ გამოდის, რომ ისინი იფარავენ სანქციებისგან ხალხს, რა სანქციებსაც თვითონ აწესებენ. გვინდა, რომ ყველა თუ შემოა კარგია, მაგრამ ჩვენ მაგაზე არ წავედით, ზუსტად ეს ამბავი რომ მოხდარიღოს და მხოლოდ იმაზე ვამბობთ, ვინ საქართველოს ფლობს კომპანიას. ჩვენ ხელს უწყობთ, რომ გადმოვიდნენ, რამდენი გადმოახლებ, მე სხვარავარ, მე რავიც რამდენი გადმოვა. პარლამენტის მიერ მიღებულ კანონთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს სპეციალისტებსაც. მათი ნაწილისთვის გაუგებარია, რატომ გადაწყვიტა საკანონმდებლო ორგანომ აღნიშნული შეღავათების ამოქმედება მხოლოდ ოფშორებში რეგისტრირებული კომპანიებისთვის. ამასთან სპეციალისტები ამბობენ, რომ კანონში არსებული რიგი ჩანაწერები იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ აღნიშნული საგადასახადო შეღავათები ფინანსთა სამინისტრომ შერჩევითი მიდგომით გამოიყენოს. კომპანიების ნაწილზე შეღავათები გართლდეს, ხოლო ნაწილზე არა. ამ ჩანაწერის გამო შეიძლება ესეთი ორაზროვნების გამო, ხო? შეიძლება ეს ვიღაცამ გამოიყენოს ზოგიერთმა ოფშორულმა კომპანიამ, რომელიც საქართველოს შემოიტანს აქტივებს და ვიღაცა შეიძლება ამაზე მიედავონ. ანუ ეს შეიძლება რაღაცა შერჩევითი მიდგომების საფუძველიც გახდეს, სანამ ეს არ გაიწერება კანონში. მე ძალიან ისე ეჭვისთვალით უყურებ ამ კანონისადმი ინტერესს, რომ ბევრი მეწარმე დაინტერესდეს. შინაარსობრივად აბსურდია საგადასახადო ოაზისებიდან, როგორც ოფშორებს ეძახიან, ჩვეულებრივი ნორმალური საგადასახადო დაბეგვრის რეჟიმის ქვეყანაში მოუნდეს ვინმეს ბიზნესის გადმოტანა. საუბრობ ბიზნესმენზე, რომელიც მოგების მიღებაზე არის პატიოსნად და სამართლიანად ორიენტირებული.
საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებების მიხედვით ოფშორული კომპანიების მიერ აქტივების ქართულ კომპანიაზე გადაფორმებისას აქტივის მიმღები ქართული კომპანია შესაბამის აქტივზე დაბეგვრის ვალდებულებისგან გათავისუფლდება, თუკი ოპერაცია 2028 წლის 1 იანვრამდე შესრულდება.